გამარჯობათ მეგობრებო, მე მქვია საშკა ობანეზოვი, საქართველოში პირველი ბიზნესის და პიროვნული განვითარების ონლაინ ბიბლიოთეკის შემქმნელი. დღევანდელ ვიდეოში მე ვისაუბრებ თუ რატომ არ გვაქვს პასუხისმგებლობა საკუთარი თავის წინაშე. რატომ არ გვაქვს პასუხისმგებლობა საკუთარი თავის წინაშე. ეს ძალიან გავრცელებული თემაა და დღევანდელ ვიდეოში მე მინდა გავავალცო იგი. ალბათ შეგიმჩნევიათ, რომ როცა თქვენ ხართ გუნდში, უფრო მეტი პასუხისმგებლობა ვიტიხართ მარტო. და ზოგი გუნდშიც ვერ აკეთებს, ანუ მარტო ხო მით უმეტეს. ვერ გააკეთებს ვერაფერს. ხოდა რატომ? არ დაგგვირგვინები ხართ, რატომ ხდება ასე? მე პირადად მქონდა მსგავსი კითხვა და სულ ცოტა ხნის უკან მომივიდა ამ კითხვაზე პასუხი. ჯერ როცა ხართ გუნდში, იქ არის გუნდური ენერგია და ეს ენერგია თქვენ გაძლევთ იმის საშუალებას, რომ წინ წახვიდეთ. ხო ისეა? გონი ისე. ვიღაც იყენებს ამ ენერგეტიკას, ვისაც უფრო მაღალი მიზანი აქვს, ვიღაც არ იყენებს ამ ენერგეტიკას, იმიტომ რომ თვითონაც არის ისთვის მოხდა მაგ ტუსოხკაში. და როცა ჩვენ ვჩებით საკუთარ თავს მარტო, დავუშვათ ტრენინგზე, ვიყავით მოვედით სახლში, ცხელი დუშის ეფექტი ქვია მაგას. და всё, ჩვენ ვიყავით ტრენინგზე, კაი, ახურებულები, მე ჩვენ უკვე ეს ენერგია ჩვენ აღარ გვაქვს და მაგიტომ ენერგია იწევა და ვკარგავთ ენერგეტიკას. საქმე იმაშია, რომ ენერგეტიკაშია საქმე. ყველა საქმე ენერგია. ყველა დიდი საქმე ენერგიით კეთდება და როგორ შეიძლება რამის შექმნა თუ შენ არ გაქვს შესაბამისი ენერგია. როგორ შეიძლება რამის შექმნა თუ შესაბამისი ენერგია არ გაქვს. ამიხსენი. და სწორედ მაგიტომ ჩვენ ვერ ვახცევთ შედეგებს მარტონი, რომ მარტო ჩვენ ენერგია არ გვაქვს. აუცილებელია ვიღაც ავიყვანოთ, ხო? ვიღაც მენტორი, ვიღაც ადამიანი, რომ იგი ჩვენ გაგვაკონტროლოს. და მარტო ვერაფერს ვერ მიაღწევ. თუ რა თქმა უნდა, შენ ჭეშმარიტი ფასეულობა არ არის. მე ხო თანგით წიგნებს, როგორც დასაწყისში ვთქვი და მე მაქვს თაგონები, მე მაქვს იმის ენერგია, რომ ეს გავაკეთო ჯერჯერობით მარტო. თუ გინდა შემომიერთეთ. ყველას მიგიღებთ ვისაც სულს. ნუ ყველას არა. ესე იგი, აუცილებელია რომ გქონდეთ ენერგია იმ საკის მიმართ, რასაც თქვენ აკეთებთ. თუ თქვენ არ გაქვთ ენერგია, ხო, ესე იგი ეს საქმე თქვენი არ არის. და უმიზნობაც საიდან მოდის, ხო? უენერგიობა. და კოლექტივში რა არის ენერგია და კოლექტივში შეიძლება საკუთართან მარტო და შენ თვითონ შენაგან არის ენერგია არ გაქვს და ამიტომაც არაცნობიერად შენ ნებდები და ამ საკუთარ თავს რომ არაფერი არ გამოვა. ასე რომ აქ არსებობს ორი გამოსავალი. ან მუდმივად იყო ჯგუფთან ერთად, ან აიყოლიო ვინმე ადამიანი, ვინც შენ გაგაკონტროლებს, ან აიჩიო ისეთი საქმე, რომელიც არ დასჭირდება ზეგავლენის მოხდენა. ანუ ესეთი საქმე არ არსებობს. აუცილებლად თქვენ უნდა გქონდეთ ვიღაც ადამიანი, ვინც შენ გაგაკონტროლებს, რომ შენ იმას აკეთებ, რასაც აკეთებ. და აუცილებლად ეს საქმე უნდა იყოს შენი საქმე. რომ იგი ეხლა მე ხო ვარ წიგნებით დაკავებული და ძალიან კაი პროცესია წიგნს ფაქტობრივად ვღეჭავ და ეს სიღეჭვე ხო შემოდის შენს ქვეშლობიაში, თან ისეთი წიგნებია, რომ ადამიანს სჭირდება თვით განვითარებაში და უკეთესი ცხოვრების დაწყებაში. ეხლა მე აქ ჩავუმატები რა დაგოგო ამ თემაზე ვილაპარაკებ შემდეგ ვიდეოებში. მოკლედ მე ვფიქრობ ყველაფერი გასაგებია, რატომ არ გვაქვს ენერგია, იმიტომ რომ არ გვაქვს საკუთარი თავის პასუხისმგებლობა არ გვაქვს. და როცა ჩვენ ვართ გუნდში, ხო? გუნდური პასუხისმგებლობა უფრო მაღალია და ზოგი გუნდშიც ვერაფერს ვერ აკეთებს.
იმიტომ რომ არ აქვს პასუხისმგებლობა, არ აქვს შესაბამისი ენერგეტიკა, არ აქვს ფასეულობა, არ აქვს ის, რასაც სხვა ადამიანს აქვს. მოკლედ. ეს იყო ყველაფერი ისე თქვას მინდოდა ალბათ მომისმენთ და რამეს გააკეთებთ თქვენი ენერგიის გასაღვიძებლად და შესანარჩუნებლად. და მე იმედია რომ ამ ჩემი ვიდეოთი მე თქვენში რაღაც ინტერესი გამოაღვიძე და ამის შემდეგ თქვენ უფრო პასუხისმგებლობით მოიბრალებით საკუთარ თავს. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. აუცილებლად გააზიარეთ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ YouTube არხი და გამიმეტეთ Facebook-ზე მეგობრებში. შევხვდებით შემდგომ ვიდეოებში და არ დაგავიწყეთ ის რასაც მეკითხებით, იმიტომ ეს ძალიან ცუდად მოქმედებს თქვენს ცხოვრებაზე. ეხლა გამშვიდობებით, შევხვდებით შემდგომ ვიდეოში. ნახვამდის.